მაგრამ შემოძვირფასებო, ეს ვიდეო იქნება ტკბილზე დამოკიდებულებაზე. Და ჩემმა გამომწერმა მკითხა, რომ ნინი ძალიან ვარ დამოკიდებული ტკბილზე და რას მირჩევ. Ანუ რო დავფიქრდი იმ ხელა თემა, რომ არანაირად ჩაეტეოდა კომენტარში, რომ სულფასონად მეპასუხა და ისე რა რომ მეპასუხა არ მინდოდა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამ თემაზე ჩამეწერა ვიდეო, იმიტომ რომ მგონია, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანია, ვისაც აქვს ეს ტკბილზე დამოკიდებულება, ასე ვთქვათ. სიმართლე გითხრათ, მე ტკბილზე დამოკიდებულება არასდროს არ მქონია, მე უფრო მიყვარს ხორციანი საჭმელი, ცხიმიანი, შეიძლება ხორციანის და ცომეულის გაერთიანებაც, მაგალითად ხინკალი, და ეს მძიმე საჭმელები მიყვარს ძალიან და აი ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ არ შევჭამ სადილს, არ შევჭამ საერთოდ არაფერს, მაგრამ შევჭამ ტკბილს. ხო, სხვათაშორის მე რასაც ვუყურებ, ჩემ ევასაც ძალიან უყვარს ტკბილეული. ანუ ისე კი არა, აი ბავშვებს რო უყვარდ, მე ბავშვი ვიყავი და ბავშვობაში არ მეყვარდა ეგრე ტკბილი, ინტორნიკე და ანდრეც იყვნენ პატარები მის ასაკში, მაგრამ ანუ მას სხვანაირად უყვარს. ანუ ადამიანთა კატეგორია არის, ვისაც უყვარს უფრო ნახშირწყლოვანი საკვები, არის კატეგორია, ვისაც უყვარს ხორციანი საკვები და არის ადამიანები, ვისაც მე მაგალითად ბოსტნეული თითქმის საერთოდ არ მეყვარს, ხო? ანუ კიდევ ამიტომ კი მარა ზოგადად ვიძახი. და ხილიც ძალიან იშვიათად მინდება. ანუ სხვადასხვა კატეგორია არსებობს ადამიანების, ასე ვთქვათ, მოკლედ კაცაი, მაგალითად, სულ ნახშირწყლოვანია, მოყავს შემწვარი კარტოფილი, ფუნთუშები, პური, შაქარი და ისეთები. ანუ სხვადასხვა კატეგორიებად იყოფა ადამიანები, მაგრამ ზოგადად რო ვთქვათ ტკბილზე დამოკიდებულება, ჩემი აზრით არის რამდენიმე ასპექტი. ერთი არის, რა თქმა უნდა, მიჩვევა და ბუნებრივი განწყობა მის მიმართ. ანუ მე დავაკვირდი, რომ ადამიანები, ვისაც ძალიან უყვარს ტკბილი, ოღონდ ძალიან უყვარს არა დიეტისმერი, ანუ დიეტისმერი, ვისაც უყვარს, ეგ სხვა საკითხია. ანუ დიეტისმერის სიყვარული აგრძელული ხილი ტკბილია არის და ეგ არა ნამდვილი სიყვარული, ეგ ფსევდო სიყვარული. ანუ ჩატარეს კონლევა ვირთხებზე, თაგვებზე და ანუ აშიმშილეს, მერე მისცეს ტკბილეული და რა თქმა უნდა ჭამეს არაჩვეულებრივია და რომელსაც საკვებს ჭამენ, არა ბევრად უფრო მეტი, ხო? მერე კიდე აღშემშილეს და მისცეს თქვათ ჩვეულებრივი საჭმელი და ტკბილი. რა თქმა უნდა, ეჩეს ტკბილი, იმიტომ რომ ტკბილში არის ბევრი კალორია, სწრაფი ნახშირწყალი და ბუნებრივია შიმშილის. მერე ორგანიზმი ირჩევს ტკბილს. ანუ ეს არის ბუნებრივი, ეს არ არის სიყვარული, ეს არის გამოწვეული გარკვეული ფაქტორიდან. მე ვამბობ ადამიანებზე, ვისაც მართლა ბუნებრივად უყვარს ტკბილი, ანუ ეს ერთი კატეგორია არის. Ну, აქ არაფერი არ არის, ვერაფერს ვერ გააკეთებ. უბრალოდ საჭიროა იცით რა, როგორც ნებისმიერ საკვებში არ აღნიშნება ტკბილი, იქნება ლაშე, ხორციანი თუ როგორი, მირთვა ზომიერად. ანუ მოусმინო შენს ორგანიზმს, როცა გრძნობ, რომ აღარ გშია, უნდა შეწყვიტო ჭამა. შეიძლება გონებით კიდე გინდა, მაგალითად ერთი ნაჭერი შეჭამე, აღარ შეა ტორტი და მეორე ნაჭერს გინდა, იმიტომ რომ გემრიელია, ხო? მეორე ნაჭერს არ ჭამ, იმიტომ რომ გინდა. თუ არ შეა, ანუ ჭამარდო შიმშილის შემთხვევაში. თუ შენ ბუნებრივად ტკბილი გიყვარს და ყოველთვის გიყვარს და ყველა სხვა საჭმელზე მეტად, თუ მზად ხარ ტკბილისთვის, თქვა სადილი გამოტო, მე მაგალითად სადილი მირჩენია ყოველთვის ტკბილს. და თუ მზად ხარ შენ სადილი გამოტო და ტკბილი მიირთვა, მიირთვის ტკბილი, ოღონდ იმდენი რა სანამ არ დანახდები. მეტი აღარ. ანუ დანაყრებისთვის. დანაყრება და სიამოვნება ერთდროულად, მაგრამ დანაყრების მერე უბრალოდ სიამოვნებისთვის აღარ. ეს ერთი. და ასევე აქვე მინდა აღნიშნო, რომ ადამიანს, რომელსაც ძალიან უყვარს ტკბილეული, საერთოდ არ აქვს არანაირი, ასე ვთქვათ, თავიდან არანაირი მიდრეკილება არის მათ ორგანიზმში, ვთქვათ, დიაბეტისკენ, ან ინსულინ რეზისტენტობისკენ და ვისაც არ უყვართ, მათ უფრო შეიძლება ჰქონდეთ მიდრეკილება ამისკენ. რატო? იმიტომ რომ ორგანიზმი არის ბრძენი და როცა რაღაცა შენს ორგანიზმში ვერ მიდის კარგად რაღაცის გამო, ის რაღაცა შენს ორგანიზმს უბრალოდ არ უნდა. ხო, მართალია ძალიან ბევრი ადამიანს არ სჯერა ორგანიზმის სიბრძნის, მაგრამ ჩვენი ორგანიზმი არის სასწაულებრივად ბრძენი. განსაკუთრებით კი თვითგადარჩენის საკითხებში, ხო?
ეხლა ერთი არის მოკლედ თქვით ადამიანი რომელსაც ბუნებრივად ძალიან უყვარს ტკბილი ეს არის მისი ბუნებრივი მდგომარეობა მიგრძნობს ტკბილს ბედნიერია რა არის მთავარი ყველანაირი ზედმეტი აზრის მოშორება და უბრალოდ სმენა შია თუ არა კიდევ და აი მაგის მიხედვით ჭამა ну რა თქმა უნდა აქ უნდა ჩართო ასევე გაცნობიერება და ხა დღეში სამჯერ ტკბილი რა უნდა ჭამო ანუ მაგას ჩემი თქმა არ უნდა ჩვენ ვიცით ისე და ხო და თუ ადამიანი ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში არ იზღუდავდა თქვა თუნდაც იგი ტკბილს დღეში სამჯერ ტკბილი არ ენდომება რომ ჭამოს საუზმის სადილის და ღაღშმის ნაცვლად ანუ შანსი არა შეიძლება რამე სხვა უნდა ეს ნახშირწყოვანი იგივე მაგრამ მაგალითად შემწოი კარტოფილი ხო ანუ ყველაფერს აქ თავში ადგილი როდესაც ჩვენ მიყვევით ჩვენ თავს და ჩვენს ინტუიციას ყველაფერი გვინდა სხვა სხვა დროს უბრალოდ და არ არსებობს რომ სულ ერთი იგივე რაღაცა გინდოდეს თუ სულ ერთი იგივე რაღაცა გინდა დიდი ალბათობით ეს ერთი იგივე რაღაცა გქონდა აკრძალული всё და ეგეც რა თქმა უნდა მე ნელ-ნელა გადის მეორე ვარიანტია უბრალოდ ჩვევა ანუ არიან ადამიანები რომლებიც ჭამენ უკონტროლოდ კომპულსიურად ასე ვთქვათ ანუ დევს მაგალითად პეჩენიები ან ტკბილეული სუფრაზე და თან ლაპარაკობს თან ურთიერთობს ან ვიდეოს უყურებს ან რამეს უყურებს ან ბავშვთან არიან ნებისმიერ შემა კითხულობს ესე თან ჭამს ანუ ჭამა სიამოვნებისთვის ასე ვთქვათ და ჩვევა თა აქ ადამიანს ჭამა სიამოვნებისთვის არ უნდა ჭამოთ სიამოვნებისთვის უნდა ჭამოთ როცა ხშია მაშინ და პლუს სიამოვნებაც უნდა მივიღოთ ამ დროს მაგრამ როცა არ ხშია მარტო სიამოვნებისთვის არ ჭამთ და ანუ ეს არის უბრალოდ ჩვევა აქ რა გშველის აქ შველის გაცნობიერება რომ ეხლა მე ხშია თუ არა ეხლა დევს ტკბილი და მინდა ამ ზოგს მაგალითად მთელი დღე უდევს ხო ვაზი ტკბილეული გაიარე და წავიდა ხელი ავტომატურად ეკითხები შენს მინდა მშია თუ გეუბნები მაშინ ჯერ არ გშია. ოკეი, მოგშირდება, შევჭამთ. აი ეს. ჩვევა. მესამე არის დასვენების ალტერნატივა. აი ეს ერთად გვეხება დედებს, ან შეიძლება ადამიანს რომელიც თქვა მთელი დღე მუშაობს და არ ამ სიტუაციაში ჭამოს. და ვერ ახერხებს დასვენებას. მაგალითად, ღამე ვერ ისვენე. იგივე დედების შემთხვევაში შენ არ გაქვს მოწესრიგებული ძილი თუ ადამიანს ძილი არ აქვს მოწესრიგებული მას აქვს როგორც წესი ჭარბი წონა რატომ ძილში ყველაფერი ლაგდება აბსოლუტურად ყველა ჰორმონი ყველაფერი ლაგდება და ზედმეტი ენერგია ჩვენს არსებოდ არ გჭირდება ხოლო თუ ჩვენ საკმარისად არ გვეძინა ვარ თუ ენერგიოთ და გჭირდება რაღაცა რომელსაც მივიღე რომელიც უცებ მოგვაწვის ენერგიას იმისთვის რომ აქ და ახლა ვიარსებოთ მაგალითად ღამე წესია და არ გეძინა ჭამ უცებ ტკბილს ამ ტკბილს ჭამ უცებ რადგან არის სწრაფი ნახშირწყალი უცებ გადადის სისხლში შაქრის დონე ზემოთ ადის ენერგია მატულავს და შენ ხარ ჯანზე ხო მაგრამ როგორც უცებ მატულავს ქარის მოტანის ქარის დაგებსო მეგრელა უცებ ვარდება და ისე ცოტა ხანში გაქვს ენერგია და ისე გჭირდება რომ რაღაცა ტკბილი ჭამო, იმის თუ კარგად იყო. აი ეს ჩააკეტილი წრე რომ გამოვაკლოთ, რომ დავშალოთ როგორღაც, როგორც გინდა, არ ვიცი, უნდა მოიფიქრო, როგორ მოახერხო რომ დაიძინო ის საათების ოდენობა, რაც შენს ორგანიზმში ჭირდება იმისთვის, რომ ნორმალურად იფუნქციონირდეს და ეს დამატებითი ენერგია არ მოითხოვოს რამე სხვისგან, როგორც წესი ეს ყოველთვის მოდის ხოლმე ტკბილისგან. როგორც თქვი, მეტყვი, ყველაზე სწრაფი ნახშირწყალი არის ტკბილი. ხო. შემდეგი არის ამ დასვენება ტკბილეულის ნაცვლად. შემდეგი პუნქტი არის უკვე ემოციური. და აქ არის რამდენიმე მომენტი. ანუ ემოციურად როცა გინდა ტკბილი, ტკბილი რატო გინდა? ანუ ემოციურად ტკბილი როდის გინდა? როცა ვერ გზნობ სიყვარულს, მე ისეთი ქარია, ისეთი მწველია, ვერ წარმოიდგენ. როცა ვერ გზნობ სიყვარულს, ანუ აი როცა გჭირდება დედის ალერსი. ალერსი, როცა შენ არ გიყვარს შენ თავი, როცა შენ არ იღებ შენ თავს, როცა შენ შეიძლება გიყვარს და იღებ კიდევაც, მაგრამ არ შეგიძლია შენ თავს მისცე ისეთ მოდამზრუნველობა და ყურადღება, რაც ახლა გჭირდება. როგორც წესი ტკბილი არის სიყვარულის ალტერნატივა, ზრუნვის ალტერნატივა, ალერსის ალტერნატივა. ანუ თუ შენ გაკლია აი ესენი, ვთქვი რომ აი ეს რაღაცა დანაკლისი,
ამ შემთხვევაში ემოციური შეივსო ტკბილით, საჭმელით. ეს არის აბსოლუტურად ცრუ, იმიტომ რომ ამას აქვს წამიერი ეფექტი და თუ შენ არ იმუშავებ ამ განცდაზე, რომ რატომ გაქვს შეგრძნება ამ დანაკლისი სიყვარულს, იმიტომ პირველ რიგში შემოსხებს არ უყვარხარ, მაგრამ ეგ არა ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარია შენ რამდენად გიყვარს საკუთარი და რამდენად ზრუნავ შენ თავზე, ხო? თუ შენ ეს არ გაქვს, შენ შეჭამე. აი ამ მომენტში სანამ ჭამ გაქვს ის, რომ ვიღაცა ზრუნავს და ვიღაცა უყვარხარ და ის ბედნიერების განცდა გაქვს ამ მომენტში, მაგრამ როგორც კი ბოლო ლუკმა გადაყლაპე, ეს შეგრძნება გაქრა. ამიტომ შენ გშირდება სულ ჭამო ტკბილი იმისთვის, რომ იგრძნო თავი, რომ შენ უყვარხარ, შენ საყვარელი არ ხდება ხარ ვიღაცისთვის, ხო? სხვადასხვაგვარად მე ვნახულობ ხოლმე ერთი გადაცემა არის იწონის 300 კილოგრამს, იწონის 300 კილოგრამს, აი ასე ქვია და ყველა მათგან, ყველა რამე, ესეც აქ აი ძალიან დიდი ჭარბი წონა, ანუ ძალიან დიდი, აი 2-3 ადამიანის წონა რომ უნდა იყოს, ხო, აი ზედმეტი წონა რო აქვს, ყველა მათგანი ჭამს ემოციურად და სხვა სხვა ემოციებს ერთმანეთ სხვა სხვა საჭმელი სჭირდება, არ იღებს პასუხისმგებლობას თავის თავზე, თავის ცხოვრებაზე და ჭამს. ამას მიუყვარს უფსკრულისკენ, ამას მიუყვარს თავისი დაღუპვისკენ. შეიძლება შენ კონკრეტულად და მე ამას იგივე არ გავხდეთ, მაგრამ ჩვენს მიუყვარს დაღუპვისკენ. ამიტომ თუ შენ გაგვია სიყვარული და იმიტომ ჭამ ტკბილს, რომ აი რაღაც მყუდროდ და თბილად იგრძნო თავი, ხო? იმაზე იფიქრე, როგორ იგრძნო მყუდროდ და თბილად თავი ტკბილის გარეშე. ანუ ემოცია დაკმაყოფილი, ემოციის არ ქონდა ნაკებობა და დაკმაყოფილი ემოციის მიღები. არ იწუნა და თქვა, რომ დედასა უყვარხარ ქმარს, შვილს და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენ უნდა გვყავდეს ჩვენი თავი, ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი თავი, საუკეთესო დედა, საუკეთესო შვილი, საუკეთესო ქმარი, საუკეთესო ცოლი და ყველაფერი. ანუ ჩვენ უნდა მივცეთ პირველ რიგში ჩვენ თავს ის, რაც სჭირდება. როგორ? ამას სჭირდება ძალიან დიდი საკუთარზე მუშაობა. ხო. და ასევე ემოციური, ხო? ემოციური კვება არის არამარტო ტკბილზე, არამედ ძალიან ბევრი ფაქტორია და აი ჩემი აზრით, ძირითადი მომენტები ტკბილს და ჭამს ბევრს ზედმეტს ადამიანს, რაც ჩამოთვალე არის ეგე. მე მგონი, როგორ არ უნდა გავაკეთოთ, ეგეც თქვი. დაწერეთ თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. დაწერეთ ასევე ისიც, ხართ თუ არა ტკბილის მოყვარული, გიჩვენეთ თუ არა თქვა სადილს, კარგ შაურმას, კარგი ტორტი და მქონია თუ რა თქვა დიეტის მერე მომენტი, რომ მე მაგალითად დიეტის მერე მქონდა ბავშვობაში არასდროს ტკბილეული არ მიყვარდა, რომ ვიყიდი ვერასდროს ვერ ჭამდი, 2-3 ლუკმის მეც ტკბილეული ჭამამი დავიწყე დიეტების მერე. აი რომ არ შეიძლებოდა ტკბილე, იმას მე დავიწყე ტკბილეული ჭამა. აი საერთოდ აი დონატები და პონჩიკები და აი საერთოდ არ მიყვარდა არანაირად, საერთოდ კექსი და ფუნთუშა და მაგებს საერთოდ არ შემაჯვრა და მიყვარდა მარტო კრემიანი ნამწვანი, მაგასაც 3-4 ლუკმაზე მეც ვერ ჭამდი უბრალოდ. ჭამა დავიწყე სერიოზულად და ყველაფრის და ჭარბიო დენების საჭმელის ჭამა დავიწყე დიეტების მერე. და დიეტები როგორ კლავს ადამიანში ყველაფერს, კვებით ქცევას როგორ ანადგურებს და როგორ მიყვართ აი სრულ კრახამდე, მაგაზე მოდი კიდე ცალკე ვიდეოში ვისაუბროთ. ძალიან მიყვარხართ, დალაიკეთ ვიდეო თუ თქვენთვის ეს საკითხი აქტუალურია, გამოიწერეთ არხი, გოცდით, ეხვევით და ველოდებით თქვენს კომენტარებს.